ქროლვაც ხო ამ სპორტსმენებშიც ძალიან ხელი შემშლელია, იმიტომ რომ ეს პროკრასტინაცია ჩვეულებრივი, რომ ეგ ავხსნათ რა არის? მაგალითად დროის ისე კარგვა, როცა აი არაფერს არ აკეთებ, ყოველთვის რაღაცას გადადებ და აი მოდი ახლა 5 წუთი დავსქროლავ და 5 წუთში ავდგები და სიტყვაზე საჭმელს მომემზადებ, მაგრამ გადის 50 წუთი. კონცენტრაციის დაქვეითებას იწვევს სერიოზულად ეს ტელეფონის ში დიდი ხანი ყურება. როცა ვთქვათ, უფრო სხვა აქტივობებით არიან დაკავებული, ბევრად უფრო მობილიზებულები არიან. ანუ რეალურად, აი თუნდაც სპორტში და სხვა აქტივობებში არის თუ არა მტერი ეს ტელეფონი და გაჯეტი? კი, იმიტომ რომ დოფამინის ჰორმონი, რომელიც აი ამ სკროლვით გამოიყოფა ინფორმაციის სწრაფი მიღებით, რომ ვეღარ ელოდები, ხო? ანუ აი მაგალითად შეიძლება უკვე გაუჭირდეთ ძალიან დიდი წიგნების წაკითხვა, თუმცა შეიძლება მოედანზე ცვე რო გადმოვიტანოთ, რაღაც მწვრთნელი როცა ხსნის დავალებას რაღაცა შეიძლება გასახდელში საუბრობს 5 წუთი, 10 წუთი, 15 წუთი. მათი ყურადღების დონე დაქვეითებულია.